უკრაინაში რუსეთის შეჭრამ და საომარმა მოქმედებებმა მთელი მსოფლიოს დღის წესრიგი თავდაყირა დააყენა. ქართული ოცნების ხელისუფლება, როგორი გამალებითაც არ უნდა ცდილობდეს იმის მტკიცებას, რომ საქართველოს არანაირი საფრთხე არ ემუქრება, რეალობა აბსოლუტურად საპირისპიროა. არავით არის საფრთხე საქართველოს არ ემუქრება. ჩვენი შეფასებებით, შიდა ანალიზით, რა თქმა უნდა, არ ველოდებით ეს რაიმე ტიპის გაუფასურებას. გათვლა, სიტუაციის ანალიზი და კონტექსტის ახმა, ქართული ოცნებისა და განსაკუთრებით ღარიბაშვილის ძლიერი მხარე რომ არ არის, ამაზე ახლა უკვე ცოტა ვინმე თუ დაობს. თუ საკმაოდ კარგი ანალიზი შემიძლია, მე ამის პრეტენზია მაქვს, აბა ნახოთ, მოვლენებს, ნაუჩქარდები. ამ ჩრდილში მყოფ არაფორმალურ მართველს ანალიზი ნამდვილად შეუძლია. ოღონდ მხოლოდ სათავისო და არა ქვეყნის სასიკეთო. თუმცა მიუხედავად ამ უნარისა, ოლიგარქი ივანიშვილი დასანქცირების რიგში არც თუ ისე შორს დგას. 2008 წლის აგვისტოს ომი, 2014 წლის უკრაინის მოვლენები, რუსეთის მიერ აფხაზეთისა და ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის აღიარება. განა საკმარისი არ იყო, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებას გაეანალიზებინა თუ რა საფრთხის მომტანია რუსეთი. საქართველოსთვის, როგორც ტერიტორიული მთლიანობის, ისე ეკონომიკური ზიანის კუთხით. როცა ამხელა გამოცდილება გაქვს იმის, თუ რა ვერაკი შენი მეზობელი რუსეთი ეკონომიკურად და რაც უდად შეუძლია გამოიყენოს შენს წინააღმდეგ შენივე დამოკიდებულება მის ეკონომიკაზე და მაინც მიიწევ რუსული ბაზრისკენ და მაინც ამბობ, რომ ახალი შესაძლებლობა არ იქარძეზე მოგვიხსნა შეზღუდვა რუსეთმა, არ ვიცი, ეს ჩემი აზრით ან უგუნურებაა, ან საკუთარი ქვეყანა არ კიბარს. ივანიშვილს და თავის მარიონეტებს ჩვენი ქვეყანა რომ არ უყვართ, ამაზე მათი საგარეო კურსი, სავაჭრო ეკონომიკური ორიენტირი და ქვეყნის შიგნით პოლიტიკური დღის წესრიგი მიუთითებს. მაგრამ ამის გარჩევაზე ახლა დროს ნუ დავკარგავთ. ახლა მთავარი კითხვაა ჩვენ რა ვქნათ. მაშინ, როდესაც რეგიონში ყველაფერი თავდაყირა დადგა. რძისა და ყველის ექსპორტია რეალურად ჩვენი შესაძლებლობის ფანჯარა, რომლითაც ქვეყნის შიგნით მოთხოვნის 10%-საც ვერ ვაკმაყოფილებთ, თუ იმ კომპანიების მოზიდვა და საქართველოსი დაინტერესება, რომლებიც რუსეთს ტოვებენ, მაგრამ რეგიონი მოსამარაგებელი რჩებათ. გონია, რომ ეს არის შანსი საქართველოსთვის, რომ დაელაპარაკოს ამ წარმოებლებს. შესაძლოა წარმოების გადმოტანა არ იყოს, მაგრამ შესაძლოა ოფისის გახსნაზე დაელაპარაკოს, როგორც მინიმუმ საქართველოში. ხა თუ საუბრობთ, რომ დიდი წარმოებების გამკლავება ქვეყანას არ შეუძლია, იმიტომ რომ სამუშაო ძალა არ ყავს, როგორც მინიმუმ აქ ოფისის გახსნა და მერე ამ ლოჯისტიკური ჯაჭვის აწყობა, რომ აქედან იყოს მიწოდება, ამის რესურსი მაინც გვაქვს, ხო? შესაბამისად, თუ რაც უნდა კეთდებოდეს უკვე ახლა, არის სწორედ ეს, რომ თავრობა უნდა ცდილობდეს ამ კომპანიების დაინტერესება. აი, ეს არის შესაძლებლობა. ასეთი გონივრული ნაბიჯი იქნებოდა სწორი, რომ საქართველოს ლოჯისტიკურ, ციფრულ თუ ფინანსურ ჰაბად ქცეულიყო. სამწუხაროა, რომ ჩვენი დაპირება ვერ შევასრულოთ. უკვე მეათე წელია ერთი და იმავე უსირცხვილო დაპირებებსა და ბრტყელ განცხადებებს ვისმენთ სხვადასხვა პრემიერისა თუ მინისტრებისგან. რეალური ნაბიჯი კი 10 წლის თავზეც არ გადაუდგამთ. არა და საქართველოს ეკონომიკის განვითარების ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება სატრანსპორტო ლოჯისტიკური ჰაბის ფუნქციის შეთავსება, რაც აზიური ტვირთების დასავლეთის მიმართულებით და პირიქით გამტარ უნარიანობის ზრდას გულისხმობს. დღეს დადგა მოცემულობა, როდესაც ყაზახეთს კრიტიკულად დაჭირდა შუა დერეფანი, ეგრეთ წოდებული ტრანსკასპიური დერეფანი, თუმცა სამწუხაროდ ჩვენი არც აზერბაიჯანის, არც საქართველოს და მათ შორისაც ყაზახეთის აი ამ დერეფნის ინფრასტრუქტურა არ არის მორგებული იმ ტვირთის პოტენციალურად არსებული ტვირთის მოცულობაზე და გამტარუნარიანობაზე, რისი პერსპექტივაც გვაქვს. დღეს გვაქვს შესაძლებლობა, რომ ყაზახეთის მარცვლეული მოვიზიდოთ და შემდეგ თურქეთში, იტალიაში და სხვა ყაზახეთისთვის მნიშვნელოვან ქვეყნებში საქართველოდან გავიტანოთ. ცხადია, პირველ რიგში ეს მოიტანს სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის განვითარებას და სატრანსპორტო სერვისების შექმნის და დახვეწავს, რომ რაც მომავალში მნიშვნელოვანი ეკონომიკური სარგებლის მომტანი იქნება, რა თქმა უნდა, საკადრო კუთხით უფრო მეტად დავიხვეწებით და რა თქმა უნდა, შეინარჩუნებს იმ მინიმალურ აუცილებელ ტვირთბრუნვას, რაც ამ დერეფნისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო და იქნება მომავალში. იმის მაგივრად, რომ ხელისუფლება ამ შესაძლებლობებს იყენებდეს და მოსახლეობას ესაუბრებოდეს, გეგმას აცნობდეს, თუ რას აპირებს ასეთ ფორს-მაჟორულ სიტუაციაში, როგორიც ახლა მთელს მსოფლიოშია, პირში წყალჩაგუბებული თევზივით არის. ხოლო თუ ხმას იღებენ, მათი განცხადებები ქვეყნის რეპუტაციაზე დადებითად ნამდვილად არ აისახება. მე მაქვს ჩემი საქმე, პარლამენტს თავის საქმე აქვს.
ომი უკრაინაში მიმდინარეობს. საინტერესოა საერთოდ რას აკეთებდა ხელისუფლება, რაზე ფიქრობდნენ და როგორ ემზადებოდნენ, როდესაც ამერიკა, უკრაინა და ევროპა მთელს მსოფლიოს ომის შესახებ აფრთხილებდნენ. ხო უნდა ცოდნოდა ხელისუფლებას, ხო უნდა დაეჭირა თადარიგი, რომ ასეთ ვითარებაში როგორ უნდა მოქცეულიყო. მაგრამ ხელისუფლებას არ ახმდობა, თუმცა ხელისუფლებას დობა არა, აქ არც ლარი იქნება მყარი და არც შაქარი იქნება მაღაზიებში. როგორ შეიძლება ოცნების ხელისუფლების ნდობა გქონდეს? როდესაც ღარიბაშვილი ეროვნული ბანკის პრეზიდენტს მხოლოდ ომის მე-13 დღეს იბარებს და ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობას არკვევს. როგორ შეიძლება ენდო ასეთ ხელისუფალს, რომელიც 18%-იანი ეკონომიკური ზრდით იკვეხნის, რაც რბილად რომ ვთქვათ მანიპულაციაა, რადგან ამ ზრდას იმ პერიოდს ადარებენ, როდესაც ქვეყანაში ლოკდაუნი მოქმედებდა და თითქმის ყველაფერი გაჩერებული იყო. შეიძლება საერთოდ მინუსშიც გავიდეს ეკონომიკა, თუ ორთვეზე მეთხანს გასტანა ომმა უკრაინაში და -1 არის ერთ-ერთი ყველაზე ისეთი პროგნოზი, რაც გველოდება წელს. შესაბამისად 18%-იანი ზრდა იანვარში არ ფასდებს. იმის მიუხედავად, რომ საქართველოს ძალიან კარგი თავისუფალი სავაჭრო რეჟიმი აქვს სხვადასხვა ქვეყანასთან, ბაზრის დივერსიფიცირებისთვის ხელისუფლებას თითქმის არაფერი გაუკეთებია და საკუთარი ძალისხმევა რუსეთის ბაზარზე მიბმას დაახარჯა. სამღვდელმოძრავი მთავრობა ყოველთვის უნდა ემზადებოდეს უარესი სცენარისთვის. ფაქტია, რომ ამდენი წლის მერე ევროკავშირის ბაზარზე ვერ გადაეწყო ქართული წარმოება, ისევ დამოკიდებულია რუსეთის ბაზარზე, ისევ დამოკიდებულია დსთ-ს სივრცის ქვეყნებზე, რაც აი ესეთ კრიტიკულ მომენტებში გვირტყამს, პირდაპირ გვირტყამს. ამიტომ გაიქცა ლარიც, ამიტომ არის პრობლემა მიწოდებაც, ამიტომ არის პრობლემა ექსპორტის და ყველაფერიც. და აი ახლა ეს ორ დღეში გადავეწყოთ, არ ხდება სამწუხაროდ ეკონომიკაში. ამიტომ თუ საუბრობთ მზაობაზე, ეს მზაობა უნდა ყოფილიყო წლების განმავლობაში. გავაკეთეთ რამე? არა. გადავეწყეთ? არა. ნაკლებად ვიყავით დამოკიდებული რუსეთზე, ელექტროენერგიაზე და გაზზე, თითქმის მინიმალურად. თითქმის. დღეს სადა დედამიწაა სხვაობა. ისე არის გაზდილი. დამოკიდებულება. რატო? რატო? არ შეიძლება ტელევიზიით მოგწონდეს და ხარობდე ისრაელის და ეხლა უკვე უკრაინის გმირული პატრიოტული მაგალითებით და შენ ბიზნესში და ეკონომიკაში სხვა რამეს აკეთებდე. ეგეთი რამე არ მოსულა. ხელისუფლება მემდენი გააკეთა ამ 10 წლის განმავლობაში, რომ მეგვაჭაჭვა რუსეთის ბაზარს. განსაკუთრებით საშიშია, როდესაც რუსეთი ღრმად შემოდის შენ სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებში ისეთ სფეროებში, როგორიც არის ეგრეთ წოდებული კრიტიკული ინფრასტრუქტურა, მაგალითად ენერგეტიკა. ცუდი ის კი არ არის, რომ რუსეთში საქონელი გაგვაქვს. რუსეთი დიდი ბაზარია და მთელ მსოფლიოს გააქვს. მაგრამ როდესაც რუსეთში შენ გაგაქვს 1 ლარი საქონელი, 5 ლარის უნდა გაიტანოს სხვაგან, ევროპისა და აზიის ბაზრებზე. ენერგეტიკულად რუსეთს რომ ერთ მიბმული, ეს კახაკალაძის დამსახურება. გაზპრომი ახლა სანქცირებული კომპანიაა, რომელზე მიბმაც ჩვენზე აუცილებლად აისახა. ამასობაში აზერბაიჯანმა მზაობა გამოთქვა, რომ მეზობელ ქვეყნებში და ევროპაში გაზის მიწოდება გაზარდოს, მაგრამ საქართველოს ხელისუფლებას არც ამაზე გაუკეთებია კომენტარი. შესაბამისად შეგრძნება, რომ ხელისუფლება იმ გლობალურ გამოწვევებს, რომლის წინაშეც ახლა მთელი მსოფლიო დგას, მოუმზადებელი შეხვდა და არც ახლა აკეთებს რამეს სრულიად ბუნებრივია. ფაქტია, რომ ქართულმა ოცნებამ ძალიან დააგვიანა. სწორედ ასეთი უმოქმედობა, მოსახლეობისგან დისტანცირება, საერთაშორისო პარტნიორებთან ურთიერთობის გაფუჭება, ქვეყნის რეპუტაციის შელახვა და რუსეთის არ გაღიზიანების პოლიტიკა, რომელიც ეროვნული და სახელმწიფო ინტერესების საწინააღმდეგოდ გადადგმული ნაბიჯია, ადამიანებს აფიქრებინებს, რომ ქართული ოცნების ხელისუფლება რუსეთთან კოლაბორაციაშია. ფაქტობრივად რუსეთის მოძლიერების ერთ-ერთი ფაქტორი არის კორუფცია და ჩვენი ბიუროკრატებისა და ჩინოვნიკების პირადი ინტერესები. რუსულ ფულს ქართული ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის არ უდის სუნი. უკრაინაში ჩასვლა ჩასვლისთვის არაფრის მომცემი არა. საქართველო არაპირებს მონაწილეობა მიიღოს ფინანსურ და ეკონომიკურ სანქციებში. უკრაინის დედაქალაქი იბომება. ამის შემჩერებელი დღეს ხედავთ, რომ არავინ არ არის. თქვათ პირდაპირ რომ სანქციები ვერ არის ეფექტური საშუალება. ვინეკაჩებოდა ენაზე, როდესაც ღარიბაშვილი გამოვიდა და რუსეთის საამებელი ტექსტით და უკრაინის საწინააღმდეგო განცხადებით აუცხად თელცოფლებს სანქციას არ უერთდებით. ეს პოლიტიკური აქტი იყო. ძალიან გამაღიზიანებელი
და ძალიან შეურაცხყოფელი, არასოლიდარული უკრაინისადმი. მაგრამ თუ არ უერთდები, ჩუმადაც შეეძლო. ტონსაც გააჩნია. ტონი იყო რუსეთთან სიგნალი, რომ აი თქვენი ვართ ახლა ამ ამბებში და არა იმის. მე შემიძლია თქვა, რომ სანქციებთან დაკავშირებულმა კონოტაციამ და განცხადებამ ჩვენ გაცილებით მეტად დაგვაზარალა, ვიდრე გავმართა. დაგვაზარალა რეპუტაციულად და დაგვაზარალა მათ შორის ვაღიარებ ეკონომიკურადაც. ეს ექო და ტალღები ამისი ძალიან დიდხანს გაყვება, იმიტომ რომ ეკონომიკა კიდე სხვა რამეა და ის ფიქციერად არ იძლევა შედეგებს. ფაქტია, რომ ხელისუფლება არათუ არ ემზადებოდა იმ რეალობისთვის, რა ვითარებაშიც ახლა მთელი მსოფლიოა, არამედ არც კი უფიქრია მოსალოდნელი ეკონომიკური და საგარეო საფრთხეების შესახებ. რაც საქართველოს ელოდება, ბევრი რამ არის დამოკიდებული იმაზე, თუ რამდენ ხანს გასტანს ომი, რა ფინანსურ ბერკეტებს გამოიყენებს დასავლეთი და როგორი სახელი გვექნება ცივილიზებულ სამყაროში. თუ ასე გაგრძელდა, დიდია რისკი, რომ რუსეთის რკინის ფარდა საქართველოშიც დაეშვას.